Da, drăguț, cu întrebarea delicată de semis, ar trebui să tăvari temat armogit cine tishcani, reabilitatii, primul etap, eu cu dastrule bulia, sămșene bol, sare monta sămușiau, abe turcul mam, xarem cartulim, xaris ușoalo monatile, obis careșe, daici, otomca, cartul mesnere, semis sășule bacodarom, iesat cargoli recomandăție, bupro dastrule bici, primul etap, bici, cede găbici, sahep, mogi cu bata, ando mesrușuli, se ujete, dastrule bici, cum dacă eu cu este omerta, nefeta, uprunde bici. Իշխանիս ռեաբիլիտացիա Թուրքումը Խարեմ 2012 წლის ზაფხულში დაიწყო. Თავდაპირველად სამუშაოები სერიოზული დარღვევებით მიმდინარეობდა. ისტორიული ძეგლის რეაბილიტაციაში არ იყვნენ ჩართული რესტავრატორები, არქეოლოგები და სხვა დარგის სპეციალისტები. Ამან არაერთი პრობლემა გამოიწვია. Თურქმა მუშებმა ერთ-ერთი მონაკვეთის დამუშავების დროს ტაძრის იატაკი აღმოაჩინეს, რომელიც უნიკალური მოზაიკითაა აწყობილი და მე-11 საუკუნით თარიღდება. Თუმცა წერაქვით მუშაობის გამო უნიკალური ორნამენტები დაზიანდა. Საკურთხევლის გარშემო გათხრების შედეგად ნაგებობის გარკვეულ მონაკვეთზე წყალი შედიოდა და საძირკველის დასველების საშიშროება ჩნდებოდა. Მუშებმა ის კედელი ჩამოშალეს, რომელიც გვიან შუა საუკუნეებში თავად ტაძრის კედლისგან იყო ამოყვანილი. Გარდა ამისა, ეზოში დაყრილი ფრესკის ნაწილები მიწის მასასთან ერთად მათ მანქანებით ნაგავსაყრელზე გადაჰქონდათ. Ქართულ მხარეს სამუშაო პროცესში ჩართვის უფლება ორმხრივ დოკუმენტზე ხელის მოწერის გარეშე არ შეეძლო. Მიუხედავად ამისა, თურქეთის ელჩმა ოფიციალური განცხადება გააკეთა, სადაც თანამშრომლობის სურვილი გამოთქვა. თუკი ქართული მხარე ჩათვლის, რომ რაღაც ისე არ კეთდება, საჭიროა გამოყვანილი მზად ვარ თვითანამშრომლოდ და ეს კეთება მიუხედავად იმისა, რომ ხელშეკრულება ხელმოწერილი ჯერ არ არის. Ამ განცხადების შემდეგ ქართული დელეგაცია ადგილზე ჩავიდა და თურქულ მხარეს იშხანის რეაბილიტაციასთან დაკავშირებული რეკომენდაციებიც მისცა. კულტურის სამინისტროს განცხადებით თურქულმა მხარემ ეს რეკომენდაციები გაიზიარა. Თურქეთის მხარემ გამოიჩინა კეთილინება, ორჯერ აი ამ მოლოდინში ხელშეკრულების გადაგზავნის ორჯერ ჩართეს ძალიან აქტიურად ჩვენ სპეციალისტები. Მოგვიანებით სოციალურ ქსელში იშხანის ტაძრის ჩრდილოეთ კედლის ახალი ზედაპირის მშენებლობის ამსახველი ფოტოები გავრცელდა, სადაც კარგად ჩანს ახალი საფარით დაფარული კედელი. უხეშად დამუშავებული წყობით აგებულმა კედელმა ტაძარს ისტორიული სახე დაუკარგა. ქართული დელეგაცია სამუშაოების მოსანახულებლად ისევ ჩავიდა და ამჯერად ქართულმა სპეციალისტებმა თურქ მუშებს ქვის დამუშავების მცირე ინსტრუქტაჟი ჩაუტარეს. Აგეთებენ ისე, როგორც იციან. Და ეს არის ძალიან ცუდი, მე არ ვიცი ამის გამოსწორება შეიძლება თუ არა. Თუ ასე გაწელდა, ეს არის უკვე სრული კატასტროფა. ქართული დელეგაციის ვიზიტის დროს ცნობილი გახდა, რომ თურქმა მუშებმა მიწის ფენის გადაფხეკის დროს უძველესი მონეტები და ბროშები აღმოაჩინეს. მასალა ისე, რომ ქართულ სპეციალისტებს თვალითაც არ უნახავთ, ქალაქ რიზეს მუზეუმში გადაიგზავნა. Ამის შემდეგ ქართული მხარე იშხანის მოსანახულებლად კიდევ რამდენჯერმე ჩავიდა და მათი განცხადებით დღეისთვის იშხანს დანგრევის და ავარიულობის საფრთხე აღარ ემუქრება. თურქულმა მხარემ ქვის დამუშავების და სხვა რეკომენდაციები გაითვალისწინეს და სამუშაოებს ქართველი კოლეგების მითითებების შესაბამისად ასრულებენ. Temazze sasaubrot uke shemogvertsda stumari, tsarmogidgent istorikos Baton Buba Kudavas, tilomshitobis zalyan didi matloba chventsa studiashi mobzanebisatvis. Baton Buba dasrulda Ishkhanis reabilitatsiis pirveli etapi da tken 8 aprils moinakhulet arsebuli mdgomareoba tadzris. Tu shegizlat rom gvitkhrat, araertkvarovania damokidebuleba da shefasebebi rogor chatarda aghdgeniti samushavebin. Ekspertan natsili da metsnertan natsili ambobs rom kargi shedegi miwiget, tumtsa iqo problemebi tavdapirovalat da shemdegats tvkat kargol ekspert ანატები მოხდა თურქული მხარის ხელში, რაც შესაძლებელია რომ საქართველოს ეკუთვნოდა. Როგორც ძანეთ, დიახ, დასრულდა იშხანში სარესტავრაციო სამუშაოების პირველი და შეიძლება ითქვა ძირითადი ეტაპი. ცალსახად ამის შეფასება ცოტა რთულია, აქვს როგორც დადებითი, ისე უარყოფითი მხარეები. დადებითი არის ცალსახად ის, რომ ძეგლი გადაურჩა განადგურებას და ჩამონგრევას, ის აღარ დაინგრევა შეიძლება ითქვას. ასევე დადებითი იყო ის, რომ ცოტა მოგვიანებით მართალია, მაგრამ ქართულ სპეციალისტებს მიეცათ საშუალება, დრო და დრო იქ ჩასულიყვნენ და გარკვეული რეკომენდაციები მიეცათ თურქი კოლეგებისათვის. თუმცა რაც შეეხება უარყოფით მხარეებს, პირველი აუცილებლად უნდა აღინიშნოს ის, რომ სამწუხაროდ ჩაშლილი მოლაპარაკებების შედეგად მივიღეთ რეალობა, რომ 21 საუკუნეში ჩვენ გაუშვით შესაძლებლობა, რომ იშხანი აღდგენილიყო საქართველოს სახელმწიფოს და ქართული სპეციალისტების ოფიციალური მონაწილეობით. Да,
ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ისტორიულ ძეგლის თანამედროვე ისტორიისათვის. Შემდეგ სამუშაოები გარკვეულწილად შეიძლება ითქვას, რომ დარღვევებით ჩატარდა. Პირველი დარღვევა შეიძლება ითქვას, რომ ეს არის, რომ მას არ უსწრებდა წინ საფუძვლიანი კვლევა, საინჟინრო, გეოლოგიური, არქეოლოგიური კვლევა, ხელოვნებაცოდნეობითი კვლევა. Დაიკარგა ძეგლის ხელოვნებაცოდნეობითი კვლევის შესაძლებლობა იმ ეტაპზე, ვინაიდან დაიფარა გარკვეული ქენები ამ სარესტავრაციო სამუშაოების შედეგად. ჩატარდა არქეოლოგიური სამუშაოები ძალიან დიდი დარღვევებით, ამის მომსწრე უშუალოდ მე რამდენჯერმე გავხდით. დღეისათვის ის ნაწილები, რომლის არქეოლოგიური დამუშავება გათხრა მოხდა, არის ფაქტობრივად კონსერვაციის გარეშე და საფრთხეს უქმნის იმ არქეოლოგიურ ფენებს. რაც შეეხება სამუშაოებს, არის გარკვეული უბნები, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ყურადღებით და სუფთად არის შესრულებული, თუმცა გამოყენებულ მასალაზე, მის ფერზე და სხვადასხვა საკითხებზე დავა შეიძლება და შეიძლება ითქვას, რომ ეს გაცილებით უკეთესი შედეგები დასრულებული დასრულდებოდა, რომ ყოფილიყო თანამშრომლობა ქართული და უფრო მჭიდრო თანამშრომლობა ქართველი და თურქი სპეციალისტების. ანუ ჩვენი სპეციალისტების მეტი ჩართულობის შემთხვევაში არ იქნებოდა მსგავსი შედეგები, თუმცა კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოში აცხადებენ, რომ მასალა იყო არაჩვეულებრივი და ხელოსნები ძალიან კვალიფიციურნი, მაგრამ ამავე დროს ექსპედიციის გარკვეული მონაწილე, რამდენიმე მონაწილე ამბობს, რომ მკაცრად ერთ-ერთი ვიზიტისას აღმოაჩინეს, რომ ხელოსნები ყოველგვარი ზედამხედველობის გარეშე მუშაობდნენ და მათ არ ჰქონდათ შესაბამისი ცოდნა, სად რა ტიპის იარაღით უნდა ემუშავათ. ალბათ ესეც არის იმის მიზეზი, რომ რამდენიმე უარყოფითი შედეგიც მოიღეთ. უშუალოდ სამუშაოები ძეგლზე პროექტირებას არგულისხმობს, სამუშაოები ძეგლზე დაიწყო 2013 წლის გაზაფხულზე. Шаршан აპრილში ჩვენ ქონდა შესაძლებლობა, რომ აი დასაწყის ეტაპზე ვყოფილიყავით იშხანში და ჩვენ თვალით ვნახეთ, როგორ იხსნებოდა სიუჟეტშიც იყო ნათქვამი ამის შესახებ, როგორ იხსნებოდა მიწის ფენა ტაძარში შიგნით დაახლოებით 60-80 მეტრი სიმაღლის ყოველგვარი არქეოლოგიის მონაწილეობის გარეშე და ძალიან უხეშად და ჩვეულებრივად როგორც მიწის ფენას მოხსნის მუშაე ასე სრულდებოდა, რამაც გამოიწვია არქეოლოგიური ფენების ერთი ნაწილის სრული განადგურება და ასევე იმ დონის, იატაკის დონის გარკვეულ მონაკვეთებში დაზიანება. შემდგომ ამას მოყვა განგაში ქართული საზოგადოების მხრიდან და ქართული სპეციალისტების მხრიდან და შემდეგ უკვე თურქული მხრიდან შედარებით კვალიფიციური სპეციალისტები, მათ შორის არქეოლოგი ჩაერთო. ამას გარდა ქართულ სპეციალისტებს ჰქონდათ საშუალება, რომ დროდადრო იქ ჩასულიყვნენ იგივე კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს, კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მეცადინეობით და რა რის საშუალებასაც ამ დონის ჩართულობა იძლეოდა ქართულმა მხარემ გააკეთა, მაგრამ ეს ქართული სპეციალისტების და მუწყებების შესაძლებლობებს აღემატება, რომ იყოს მიღწეული შეთანხმება და ხელშეკრულება თურქულ მხარესთან. ეს სამწუხაროდ გადაიზარდა პოლიტიკურ დავებში და საბოლოოდ ამან გამოიწვია ჩაშლა მოლაპარაკებების და შესაბამისად მივიღეთ ეს შედეგი. იმის მიუხედავად, რომ 6 წლიანი მოლაპარაკებები მიმდინარეობდა, ჩვენ სასიკეთოდ მაინც არ დასრულდა ეს შეთანხმება და ასევე სიუჟეტშიც იყო საუბარი იმაზე, რომ გარკვეული ექსპონატები ან მონეტებზე იყო უფრო ზუსტად რომ ვთქვა საუბარი, რომელიც გადაიტანეს თურქულ მუზეუმში. ეს არ ვიცი, ხელშეკრულების ნაწილი უნდა ყოფილიყო ამასთან დაკავშირებით ხაზგასმული, რომ დავუშვათ იქ აღმოჩენის შემთხვევაში ქართულ მხარეს დაუბრუნდებოდა, თუ შეგვიძლია თუ არა ვიდაოთ ამ ექსპონატებს? არა, რა თქმა უნდა, საერთაშორისო კანონმდებლობით და ადგილობრივი კანონმდებლობითაც ასია იქ ძეგლზე არქეოლოგიური გათხრების შედეგად აღმოჩენილი მასალა უნდა განთავსდეს თურქეთში, რომელ მუზეუმში ეს ძალკე საკითხია. მაგრამ ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, ზეპირი ინფორმაცია, სამწუხაროდ არანაირი დოკუმენტი, არანაირი ოფიციალური ინფორმაცია არ არსებობს, რომ იქ სამარხების გათხრისას ეს ტაძრის სამხრეთ მონაკვეთში საჭირო გახდა
am teritoriis gamo tavisupleba mitsisagan da am dros atsmen samarkhebs da samarkhebshi garkuli inventari aghmotsda ze pir informatsiit vitsit rom es aris moneta tu monetebi aseve samajuri da garkuli mtsire inventaris kristianuli saplavebia da tsqadi ar ikneboda didi raodenobit es inventari vinaidan samuzeumo tvalsazresit am region pharaus rizes mkhare shesabamisat motasda es rizes muzeumobshi magra როგორც აღნიშნეს სამწუხაროდ ჩვენ არ აგვაქვს დღემდე აი ამის ინფორმაციის მოპოვების საშუალება ზუსტად რა აღმოჩნდა იქ არ ვიცი ესეც ერთ-ერთი უარყოფითი შედეგი არის თავისთავად და არც გეკნებათ თქვა შესწავლის შესაძლებლობა ამ ინვენტარის მომავალში ალბათ იქნება ვიმედოვნებთ მაგრამ მე რაც ნახე თქვა იქ არქეოლოგების კვალიფიკაცია და ასევე მათი ინტერესი ძირითადად ინტერესი არ იყო ეს არქეოლოგიური გათხრები ეს უბრალოდ საჭირო გახდა იმისათვის რომ მიწის დონე დადაბლებულიყო შემდეგ აღარ გაუგრძელებიათ ეს გათხრები შესაბამისად მიჭირს იმის თქვა რამდენად სერიოზულად მოეკიდნენ ამ არქეოლოგიური ფენების დამუშავებას ფოტოფიქსაციას ინფორმაციის ჩაწერას მაგალითად მე შევესწარი რომ იქ აი ამ სამარხებიდან ამოტანილი მასა ცულები მაგალითად ორგვარი კლასიფიკაციის გარეშე იქვე მიმდებარე ტერიტორიაზე იყო გაბნეული. აქედან გამომდინარე ვეჭვობ რომ ისე საფუძვლიანად არ ჩატარდა აი ამ ობიექტების არქეოლოგიური დამუშავება. და გაგრძელდება თუ არა იქნება თუ არა მეორე ეტაპი იშხანის რეაბილიტაციის. უბრალოდ თქვათ აღრიცხვის თუნდაც ამ. და სავარაუდოდ უნდა იყოს, იმიტომ რომ შეიძლება შუა გზაზე არა, მაგრამ გზაზე მიტოვებული არის ეს სამუშაოები. მე არა მაქვს სამწუხაროდ ინფორმაცია, რას აპირებს თურქული მხარე, ერთობლივად რომ ჯეჯერობით ვერაფერს ვახერხებთ ამის შესახებ მოგახსენეთ. აუცილებლად არის გადასახური ტაძარი დაისხა შესაბამის კირხსნარი და გადაიხურა, მაგრამ უშუალოდ სახურავი კრამიტის მასა აკლია ტაძარს. ამას გარდა არის კონსერვაცია ჩასატარებელი ფრესკებზე და შესაძლებლობის ფარგლებში იმ არქეოლოგიური სამუშაოების გაგრძელება. აი პირველადი შედეგები ცხადყოფს როგორი როგორი საინტერესო მასალა შეიძლება მომავალში გამოვლინდეს ამ ტერიტორიაზე. არა მარტო ტაძარში და მის გარშემო გარეთ, არამედ საერთოდ კომპლექს ტერიტორიაზე. იქ არის მაგალითად ერთი მოსწორებული ადგილი, რომელსაც საფეხბურთო მოედნად იყენებდნენ სკოლისათვის, სულ ცოტა ხნის წინ. დღეს უკვე სკოლა აღარ ფუნქციონირებს იქ. იმ ტერიტორიაზე სავარაუდოდ ბევრი საინტერესო რამ შეიძლება გამოვლინდეს, როგორც მაგალითად არის შეიძლება იყოს ეპისკოპოსის სასახლე, სამონასტრო კომპლექსის ნანგრევები და ასე შემდეგ. ფრესკები ახსენეთ, რა მდგომარეობაშია ამ პერიოდისათვის ფრესკები? იშხანი გამორჩეულია ბევრი სხვადასხვა ნიშნით არის გამორჩეული, მაგრამ ამავდროულად გამორჩეულია მოღწეული ფრესკების უნიკალურია ეს მოღწეული ფრესკები და შეიძლება ითქვას, რომ ტავკლარჯეთში, ტავკლარჯეთის ტერიტორიაზე ყველაზე უფრო კარგად არის შემორჩენილი და ყველაზე უკვე უხვად. ცადე ამ თელი ტაძარი იქნებოდა თავის დროზე მოხატული, ახლა არის შერჩენილი გუმბათში მხატრობა და ძალკეულ ადგილებზე ფრაგმენტულად დანარჩენ ტაძრის დანარჩენ კედლებზე. ეს ფრესკები არ არის ერთგვაროვან მდგომარეობაში, ვიზუალური დაკვირვება ცხადყოფს, რომ ზოგიერთი არის დაზიანებული, ზოგიერთი ის მდგომარეობის შესახებ ძნელია ითქვას, იმიტომ რომ არის გუმბათზე საკმაოდ მოშორებით და მას ჭირდება საგანგებო კვლევა. ამ კვლევის შესაძლებლობა დღემდე ჯერჯერობით არ არსებობს. კი ბატონო, ბატონობა, საუბარი იყო იმაზე, რომ როდესაც დასრულდებოდა იშხანის რეაბილიტაცია, უნდა დაიწყოს ოშკის რეაბილიტაცია და თუ არ ვცდები პირველადი სამოქმედო გეგმა უკვე არსებობს. თუ გავითვალისწინებთ, რომ ძეგლთა მსოფლიო ფონდის საზედამხედველო სიაში ეს თქვა არის რაღაც უფრო მომგებიანი ქართული მხარისათვის, გვექნება უფრო მეტად ჩართულობის შესაძლებლობა თუ იგივენაირად განვითარდება პროცესები როგორც იშხანის შემთხვევაში. იშხნის მაგალითის შემთხვევაში შეიძლება ვთქვათ, რომ ჩვენ მივიღეთ როგორც დადებითი, ისე უარყოფითი გამოცდილება. უარყოფითი გამოცდილება ის არის, რომ როგორც ვთქვით, იქ ვერ იყო ქართული სახელმწიფო ჩართული ისე როგორც საჭიროა. ეს გვავალდებულებს ჩვენ უფრო ფრთხილად მოვეკიდოთ და უფრო ყურადღებით ოშკის საკითხს. ასე მაგალითად ტელევიზიით არ უნდა იგებდეს ქართული საზოგადოება და სპეციალისტები არ უნდა იგებდნენ,
რომ უცვა დაიწყო სამუშაოები შვანში, მაგალითად ასეთი ასეთ შემთხვევის წინაშე არ უნდა მოსამზადებელი სამუშაოები არის უპირობო აუცილებელი. რა თქმა უნდა აუცილებელია და ასევე აუცილებელია ქართული საზოგადოების და სპეციალისტების ინფორმირება მიმდინარე სამუშაოების შესახებ. ფიქრობ მიუხედავად იმისა რომ რამდენჯერმე ჩაიშალა და შეიძლება ითქვას რომ ჩიხში ჩევიდა ეს მოლაპარაკებები ბოლომდე დაკარგული არ არის შესაძლებლობა რომ კიდევ განახლდეს ეს ურთიერთობები. ოშკის შემთხვევაში შეიძლება ითქვას ოშკზე ვიცით რომ არის დაწყებული საპროექტო სამუშაოები მას შემდეგ რაც გამოვლინდება გამარჯვებული კომპანია შემდეგ განზრახულია რომ დაიწყოს სამუშაოები. რა თქმა უნდა შეიძლება ვთქვათ რომ ეს ოშკი უფრო რეზონანსული ძეგლია და საზოგადოების ყურადღებაც უფრო არის კონცენტრირებული და შესაბამისად შეიძლება ნაკლები იყოს იქ ასე ვთქვათ უარყოფითი შედეგები. თუმცა ვფიქრობ მაინც გმართებს მეტი აქტიურობა. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი გახლავთ ისტორიკოსი ბატონი ბუბაკუდავა. ახლა რეკლამის დროა, ჩვენს გადაცემაში რამდენიმე წუთში დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში დროებით.